מתנה גדולה, כמו שיובל אומר. אתה רוצה להגיד? מתנה גדולה, תגיד. מתנה גדולה. תהיה קצת יותר אגרסיבי, אבי. בוא תחזיק את זה מצד שני. אני שמח להעניק לכם, סבא וסבתא היקרים, עץ אילן יוחסין של המשפחה שלנו, כאשר אתה וסבתא עומדים בראש, וברקע יש תמונות של מלווים אתכם לאורך כל החיים, מזמן שהייתם ביום האירוסין הראשון שלכם, לאורך הילדים הראשונים, הנכדים, לאורך התקופה שלכם בגרוזיה, הימים הראשונים שלכם בארץ ישראל, שאתם תוקעים יתד בקרקע ומקימים משפחה גדולה, מאושרת, שמחה, מלח הארץ, אנשים שתורמים למדינה שלהם, אנשים שתורמים וחיוביים. ואני רוצה להגיד לכם שאתם יכולים להסתכל היום על המשפחה ולהיות מרוצים וגאים, כי יש לכם פה יופי של משפחה. אז מזל טוב, עם המון המון שמחה. תגיד סבתא וסבא מזל טוב. נו, כל אחד עכשיו סבתא. מזל טוב, תגיד רק מזל טוב. מזל טוב. מישהו רוצה להגיד משהו? לסבא היקר, רצינו להגיד לכם כמה מילים, שתמשיך להקסים כל השנים. כאות תודה, מחווה והצלחה, אנו אוהבים אותך כל השנה. רק ברכות, איחולים ובריאות, אנו מאחלים, ביחד עם סבתא ריבה, היפה בנשים. כעת לא נאריך במילים, כי את ריבה ויעקב אנו אוהבים. שתהיו בריאים ומאושרים, במשפחת מיכאלי ודביר האוהבים. שמו יעקב דריבה, ערב טוב לכם. ואללה סיקטס גיסורבב. בעברית לבי, ג'אמצלובה, סיחרו לי, סיקטס, שולבה מעולית. ריבה אתה נרתת, שולבה מעולית נרתת, שולי שולבת נרתת. ברבה לי לבי מוגבול אותו, צ'ויין, צ'ויין טוויס דעת, צ'ויין כדי צ'ויין טוויס, אמן. שתהיו בריאים. חוילם, ואין דגה פסה, אתה יודע, מובידת, כדאו חדש, כולה שולה מעולה סיכתיהם, שדה שיחה רולם. שתהיו בריאים. מדלבה, כולה, שם יצחל. הוא סיטחוס, מה אין סנדר שבע? בן סנדקות ידע, ניסימו, התחיס את סיטחוס. מוסקוש סמסד לברקוב, סמסד, תולה רב רבודיס. ערב טוב לכולם. מזל טוב. לסנדק שלי יום הולדת שמח. עד 120. שם סחוארל. ביזה שולטה לרדת דאמן, יעקב. גמרתיס חלומית. ורבין וריטריס, פנזרום, פרס, סמוס דעת אצליס. חוסוריה. באמת, עוד אצליס מיג'גב, כבר הוא גטל סובה, אמן ארסום. עשה מגולה, עשו סלמדה. ג'אברטלוביד, שם סחוארל, צור שולטה נרדת, שבילי שולטה נרדת. שולטה שולי שולטה נרתת אמן, סוג אחרי בוליכו בליכות אמן. אפרים, מי פירדה דידמד לבז גיפטית, עשיתי זויר פסיס סגמוס, גגתה ביסטויס, תכוון סגוורל דודונס, סימנתה נרתת. ניסים, אמנה רומה כפולי כבר כדה גסחתי לב. בגסוץ כדה ביכתית כבר יסעתירו, מרב שרי כבר יקד רמגז. גאו מרג'וס, סם סגמוס, סגמוס, גאו מרג'וס. עד לבא ניסי, מחיאות כפיים. ארתי, ארתי קהלי, תחותה, דדה צ'מס, לא נצץ מיכאלה שולבי סחשי מוירוונן, דאסיכו, אהלן, לא נצץ צחוה מוירוונן, דדה צ'מי, תחותה, אסיכו קלבת עוני ציאלה.
აი როგორც უფროსი შილი დაფასება მინდა რომ ორი სიტყვით გააშუქო თქვენი შილობა და თქვენი იმ ოჯახის ურთიერთობა. აი გოგოები მიყავით. აი ბიჭო რა რიბადა იაკობ გილოცავ 70 წლისავს 100 წელი იცოცხლე. ჯამრთელად გახარებულ თქვენ შვილ მამავალთან ერთად. კარგები ხარ, ბედნიერებად იცოცხლე დადმია ვესრი. ყველა გატარებული დრო კარგი იყო. ყველა კარგადი. მადლობა ციალას. მამიდა სიმას როგორც ქალიშვილს ბიძა ბორისთან ერთად. აბა ერთი პატარა სიტყვა. იაკობ აბრამიჩი რივასთან ერთად გილოცავ 70 წლის თავს მომელოცოს 100 წლის თავით იცოცხლეთ კარგად იყავით ჯამრთელად იყავით ბედნიერად იყავით თქვენი საყვარელი შვილებით სიძეებით შვილიშვილებით შვილიშვილებით შვილთაშვილებით ყველა მონაგარით მოგეცათ ყველაფერი სიკეთე ჯამრთელობა და გარდატყმობა იცოცხლეთ და იდღეგძელეთ ამიტომ სიმა ერევ ტოვ ლიკულა იაკობი და რივა მეგისურვებ 70 წელი ყოფილიყოს თქვენი რაც თავარია ჯამთელობის მომტანი შვილმამავალმა გაგიხარა იმათი სულ კარგი და ყველაფერი სიკეთეები შენი დედმამიშვილებთან ერთად მე პირადად რო გითხრა არაფერი არ მახსოვს იმიტომ რომ შენ რო დაქორწილდი მე ვიყავი 3 წლის და დედას ვეთყოდი მხოლოდ დედა თქვა მახსოვს იაკობის ქორწილი რამდენი კაცი შემოვიდა ყოველას დიდი ცილინდრიე ხურა თქვა და სულ ქალებს დედა შლიფონის კაბები ეცვა თქვა და დედაო მოდაში ეგ იყო მე რა ნამდვილად მე რა მახსოვს რა ფინუკი იმ ხუთი ბიჭის მერე დავიბადე მე გოგო მე ფინუკი მზმედი ჩემი ძმებიდან არაფერი არ მახსოვს ქულავაიუ მე ფანკი მოდი ოპა ოპა ჩემ პერიოდში ვი არ მახსოვს რაც კაკიამ და ბუჭუნამ წარმოთქვენ მე ესეთი რამეები არ მახსოვს მე უკვე ფუფუნებაში გავიზარდე ასე მომდინარეობდა ჩვენი ისა მეგისურვებთ ყველას დედხან სიცოცხლეს შენ შვილ მამავალთან ერთად ყველაფერი სიკეთეები დაგლოცოს ღმერთმა ჯამრთელობით მე მოიხსენი ნათელას ალბათ ნათელა აქტრიალობს ამაღამდე ისიც გისურვებს ჯამრთელობას ყველაფერს სიკეთეს მიავეს მამიდა სიმას მადლობა აგერ ერთი მოციკული ყავდა ბავშვობაში მამაჩემო და დედაჩემო შენ როგორც პატარა შვილი ჩვენი შოტიკო აბა რა სიტყვის თქვათ ერთი ორი ეგზემპლიარი გაიხსენე შენი ბანდიტობის პერიოდი იაკობ და რივა მე გისურვებ ყველა დანოცვები რაც არსებობს სოფლიოში ყველაფერს იკეთეს და ყველაფერ კარგს დღეს ყველამ დაგლოცათ და მე კიდევ უმატებ იმას ერთ დალოცას რომ თქვენ მენახოთ ერთი 50 წელი კიდევ ასე როგორც დღეს გამოიყურებით ჩვენი ეპიზოდი შენი რაც კაგიამ ბუჯიამ და ყველა მოგიწოდათ მე მახსოვს ისა რომ იცეთი რამდენი რაღაცა მახსოვს იცი ყველაფერი ეს ცუღლუტობა ყველაფერი მეტი არაფერი მე რო მოვდიოდი და რივა და იაკობს ვაღვიძებდი დილის 5 საათზე ფული მომეცისამ მანეთი ქობილოში მინა წასვლა ეს კიდევ რივა სამანთმაძებ და იაკობ ათმანთ გადმომიგდე და გვერდიდან ჩუმად რივას რო არი გეკნა რო არ დაირაღა რივა ჩვენთან რომ მოდიოდა გადავიდა ახალ სახში თავის სახში და მოდიოდა ჩვენთან და მე ხო იქანა როგორც ტერორისტი ვიყავი ჩემდე ბარბაჩერებდი და რივა მეკემათებოდა და რო შეუბღვერდი რივას გადავიდოდა და ვაგინებდი რივას დედას მამას ქვას ხარ და გადავიდოდა ბუხუტიას ბოგიზე და მე მეძახოთა შოტაფსია შოტაფსია ჩემი ძმა იაკობი ჩემ ძმას არავის არ ეწყინება ჩემთვის ყველაზე კარგი ძმა იყო
ემეთ. მაღოთ გასდევდა და იმით. რა, მაღოთ გერა, ისიაც. კაკია და ტუღუნა და ისინი კი იმაშობდნენ, მაგრამ ლო მე ყოველ საღამოს მიშფათი მქონდა მცემა. იაყობ რო შემოვიდა და ყველა გადგადებოდა გვერდზე. მე მაშინ მშველოდა მას. უყვარდი იაყობსა. იაყობთან სამსახური დაიწყე, სამი წელიწად ხელფასი არ მოუწია ბატონო. დაუძახა მამაჩემა ერთ დღეს და მოდიაგე ბიჭო. მოდიაგე ბიჭო შევირიშულა მაუნე. ეუნე მამაჩემი. ამბე ბიჭებიო, მე და ჩემი ამხანაგი დათიკო ვიყავით ეფრემასმა. ხაერზე ხوار უნდა ცხოვრდესო. მოდი, ფული მიეცი ამასო. გადამიწყვიდნენ 200 მანეთი თვეში. სამი წელი. და სამი წელიწადი 18 მანეთ გვებლოდი, 18 რუბლი გვებლოდი. დღეს? დღეს 20000 შეკელი. აბა რაინა ვარო. და ჩემო ძმო, ყოველთვის როგიყურებ და ყოველთვის ხვდებით ერთმანეთს, ჩვენი შეხვედრა არის კარგი და ლამაზი და მშვენიერი. აი ასეთ გაგზელები ყოს 120-მდე. შენ და რივა, შენი შვილებით, სიკეთე, ბედნიერება, ჩემი ცოლშვილით გადღეგრძელებ მრავალს და მრავალს დაესწარით. მე ხაი, იაკობს და რივას ბრამად, გაუმარ ჯოს. სიმონ შირ მისფარ 4, ბედის მისფარ 2, შეასრულებს შოთა ბიძაჩემ. აგერ გაფთა მაქს ერთი. დანიელ აბრამიშვილი ეხმარება ხმარ უარ გადღეს. რაღაცა ორი უდაში გაბუჩებული კაფეში. მოდი, მოდი, ბუჩია. მინდა მოზღოშვილების მეორე მხარეზე რომ გადავიდე, თუ შეიძლება ერთი სიტყვით. დეიდა ნათელა და დეიდა სულიკონდა მოვინახულო. დეიდა ნათელა და დეიდა სულიკონს გაუმარჯოს. აგერ არის ელაშვილების ჩამავლობა ყველა. აბა თუ შეგიძლია მიხელაშვილები არ დაგჩაგროთ და ერთი სიტყვა შემოგვაციოთ თქვენ ოჯახობაზე. კაი. აბა დეიდა სულიკო ერთი სიტყვა. ჩემ დას და სიზეს მიულოცამ 70 წელიწადს ჯამთელად ბედნიერად სულ ბედნიერი ყოფილიყო ხმარშვილი გამრავლებული კიდე უფრო კიდე მოშენებული გახარებული სულ როგორც ხარ და ახლა ასე სულ ბედნიერად ყოფილიყავი და 100 წელიწადს ჯამთელად თქვენი ხმარშვილი თქვენ მომავლით როგორც ხარ კარგად სულ ბედნიერად იყავით ასე კარგად და სულ ბედნიერად ჯამთელად დეიდა ნათელა
בוחר לתם צורו, מידה בוחר הוא לתמיד. ריבדה יעקב, כאילו עצב תמר המזרמס, כבני סמוס דעת יצלי שסרו לבקו פיליקוס, שמרתי לו בסמונטני, שידו ביצה שיחרו לסמונטני, שוד ממהולי שיחרו לדרוגי חרוסדה, יעקב שמרתי לו ביתאמן, מאוחד. אמן, גאו מרג'וס, אבא בידי אהרון, בידי אהרון. ארושה, אלה שבילה בשמה ולא בבית ציטרות כפי. שרום, שבילה בצרפתית שמלו, מגוב רבו, נת ישראל בו, סיסחלודה חורצו כולה. ריבה, שם מעמידה שבילו, יעקב, שוינו סידזה, ופרוסו סידזה, איסה מגולת, בגורץ, היי, משה רבינו זונדו דה אברהלי אריסטו נעשה מכולת אמן סימר עולה דה שיחרו למוקצת גם צ'נוע דה ג'אם תלובה עשו צלם דה מייס עוד צלט דה כל תיסט קוונטן מנצה לבקו פילוקו כל הפרי סיכתי שווני יוג'ה חבשי כאי חלטה קרקת מכולת צודה חנשי דאוי צחבת ופרודית קייבס איכלה מינדה תושי צלבה בוצ'ונה אלה שוילס מיוע כיתחו בוצ'ונה אלה שוילס תושי צלבה მოგობრობის სახელით ასე როგორც ისე შეიძლება ეს სიტყვა ორნაირად გავყო იმიტომ რომ 50% ამ სიტყვიდან ქალბატონ ციალას თქვენ მეუღლეს ეკუთვნის გაიგე აფერაც გინდა ისე გავყავით რო კარგია ადიცულო მეგობრებო მე მინდა ჩემს სიღრმის მეგობარს იაკობს და რივას მიულოცო 70 წელი თქვენი ცოცხლეთ, იჯამთერეთ, იხარეთ, იბედნიერეთ. 70 და 70 არის 140. მე თითოეულს გიცოცხლეთ 140 წლამდე სიცოცხლეს ამენ. კარგად იყავით, ჯამთერად იყავით, კარგი შვილების პატრონო, კარგო დედა და мама, კარგო ბებია და ბაბო და კარგო საყვარლებო. მე გეუბნები ერთ რამეს, რომ მე და იაკობის მოგონებებში ბევრი რამეები იყო. ჯერ ერთი და ისრაელში ჩამოვიდა და მეუბნებია, პროფილი რამდენი გაქვს უჭუნაობა. მე უთხარი 11 თქვა. იმალა ბიჭო 90 ესაა 98-იო. მე რომ მეუთხარი მე კასი ყავს და გამიკეთა მეთქი მეუთხარი. როგორ როგორ და ესა თქვა გამიკეთა თქვა მეუთხარი. გამასანეთ მეც და კარგი თქვა მეუთხარი. რაფერო და ზღვაში ძრავდი თქვა მეუთხარი და ქვები მეც რო თქვა მეუთხარი. ვერ დამიწია ვერ და ვახელებდი თქვა თუ დამიწია. დამიწია და დამარჩინა თქვა მეუთხარი. და მე მომწენ 31 პროფილი თქვა მეუთხარი. გაგებარჯოს ეგობრობა ჯამთერად იყავი შენ ჩემთვის კაი მეგობრობა გაკეთებული რივას კიდევ და კიდევ აი საყვარელი ქალი კარგი ქალი ფიცავარშულებს არასდროს წარბი არ შეუხრია სულ ყოველ კვირაში დღე და ღამე თქვენს ოჯახებში ქეიფობდით და დროს ვატარებდით მე და ბესია შაიდაშვის და სხვა ბიჭებსაც ოჯახში უფროსები ყავდა გვერიდებოდა ხოლმე იაკობი ძალკე ცხოვრობდა და მაგისთან ხონდა დიდი გული ეგობრობა გაგიმარჯოს განაცხადე კარგად იყავი ჯამთერად იყავი და მე ვიტყოდი რომ შენისთანა კარგი მეგობრობა და კარგი კაცობა ყველას დაასალოს ღმერთმა. გაუბარჯოს იაკობ აბრამიჩ რივასთან ერთად. რივას იაკობთან ერთად. კარგად იყავით საყვარელი შულმომავლით ამენ. დაბალახე. ბუჯუნას გაუბარჯოს. მე მინდა ერთი კიდე მეგობარი აგერ მიხეელა რიჟა, რომელიც ბავშვობის მეგობარია, ძველი ბანდიტები იყავით ერთად. აბა ერთი სიტყვა. შეთა ზაურია მე. სალამში და ვისაპარწონ მეგობრებო. მე მინდა მოულოცო ჩემს მესაგა ჩემს საუგერცო მეგობარს ჩემი მაჭილობის როეთვიან ბაღნობიდან ერთად გაზრდილები ვარ ჩვენ ვიცით ერთმანეთის ჭირვარამი ცხოვრებისაც ახალგაზრდობაში შევედით კიდევ წორსულში შევედით და სულ როეთვიან ერთი დედმამიშვილივით ერთად დავეხეტებოდით მერცავთ ხო რომ ვიდან 100 წლამდე მოგელოცოს ჩემ საკუთარი კარგი მეგობრის ამხანაგის იაკობისა და მისი მეორე ნახევრის ისი ჩემი როგორც და ისე იყო ჩემთვის ეს ნამდვილად მოსალოცი 70 წელი 100 წლამდე ჯამთერად და ბედნიერად გაიტარებინოს თავის მეგობრებთან ყველა მეგობრები ყოფილიყავით ერთად ამენ შეუღლებულნი კარგად ბობონიას თხოვ ერთ სიტყვას
ეცმინდა რომ მოულოცო ჩვენს რივას და იაკობს 70 წელი 100 წლამდე ეცოცხლოს ვიყოთ 100 წლამდე ამენ იხარე თქვენი შვილმომავლით ამენ ეროს დაური ჯილფასო სტუმრებო პაცემლო იაკობ ჩემო მეგობარო არ შემიძლი ამ საღამოს ერთ რამეს არ გავსვა ხაზი მე ძალიან ბევრი დაბადებით დღეებში მიმიღე მონაწილეობა მაგრამ შინაასობრივად მერტმუნე მე არ მჭირდება რაღაცა სიტყვები გადახრა ასეთი ლამაზი საღამო ჯერ არ მახტოს ყოველმა ერთმა გამოთქვა ვისაც რა უნდა ძალიან გვიხარია ეს საღამო დარჩება ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთ საუკეთესო საღამო დიდი მადლობა ყველასთან დიდი მადლობა 100 წლამდე როგორც ლუდის ძველი დიდი ლოდოვილი ერთ რეფიკოს თხო კიდე როგორც დიდი ადამიანი თუ შეიძლება ლუდის წარმოადგენელს ნო ერევტავ ხებრე იაკობ და რივა იცოცხლეთ კარგად იყავით ეს საღამო საუკეთესოა ყველასთვის რომ თქვენ ღირსიღართ ამ საღამოსი ინაიდან შეიმოქმედეთ კარგი შვილები აღზარდეთ კარგი მომავალი ხავს და ღმერთმა გიცოცხლოს ამენ. თქვენ კი სულ კარგად ყოფილიყო, ჯანმრთელობით, კარგად ყოფნობით და სულ ეს ცხოვრება კარგი სიყვარულით და სიხარულით ყოფილიყო საგებული. კარგად იყავით და გამომარჯოს. გამარჯობი, მადლობა. არუშა, თუ შეიძლება ორი სიტყვა. როგორც ახალგაზრდა მეგობარი, ბავშვების ოფიციალური წარმომადგენელი კონგრესის ერთ თო ბატონო იაკობ ბატონო იაკობ შაბუატო ხაქსამეა თქვენ ოჯახში დიდი ხაგია მაგრამ მოგილოცავ კალბატონ დივას და ბატონ იაკობს სამბედნიერ საღამოს ეხლა გავიგონე რომ დიდი საღამო არისო ჯერ არ დამთავრებული ეხლა დაიწყო ხო ხვალდი დაამდი არ წავალთ და დილას გავარჩიოთ კარგია და თუდი ბატონო იაკობ მოგილოც ამ კარგ ლამაზ საღამოს თქვენი ოჯახით კალბატონ რივასთან ერთად თქვენი შვილები შვილმომავლით მრავალ ჟამიერ გაგიმარჯოთ עוד בבקשה, אם אפשר, אנחנו עוד מעט נתחיל לרקוד, נספיק לרקוד עד שעה 2 בלילה, פתיקה סרצית חוטו שאי לבה. אה, דידי, איך מה חוני, אגבי? איך אתה אולו צבא? איסקי, השחר, אתו צ'י המזה. אה, ינקד הסיצות שכן. ככה תיכה וינקד, צ'אם תירה תיכה וינקד. כמרת מה שגבר עושו, עד 120 שנה. שתהיו מאושרים בחיים, עם הילדים, עם הנכדים, עם הנינים. אני מאחל לך, איך שאני מאחל עם המשפחה שלי ככה, אני מאחל לך בריאות וחיים טובים, שתזכה כל טוב בחיים ותהיה מאושרים בחיים. זה מה שאני מאחל לך. תודה, תודה. יש פה אורח אחד מיוחד שלא דובר גרוזינית, והוא... היה מפקד שלי בצבא, מפקד, רגע, מפקד הבסיס שלי, מאז אמרתי לו שהפולני הזה יהיה חבר שלי, הוא לא האמין לי, הוא חבר שלי, של אבא שלי, של חמי ושל הדודים שלי. אז שלום גרוסמן, מחיאות כפיים לו. חינכתי אותו לדבר לאט ומעט, אבל הוא מדבר הרבה. יעקב וריבה, אני וכל המשפחה שלי, התחברנו למשפחה שלכם בערך לפני 20 שנה. זה התחיל לאט לאט, בהתחלה אני עם אפרים, אחר כך איתך, עם ריבה, בבר מצווה, בבר מצוות, בחתונות, אצל חן, לאט לאט עם כל הבני דודים והאחים, ואני רוצה לומר לכם, אני יושב פה בצד, מסתכל ומתפעל. איך באמת משפחה ענקית שעשתה עלייה. אני לא שומע פה טענות על הממשלה, על הכנסת. אתם עשיתם הכל לבד, בעשר האצבעות שלכם, ביוזמה שלכם, במה שאתם אתם. אתם אנשים חרוצים ואתם אנשים טובים.
את האהבה בתוך המשפחה רואים, ואני, שאני התחברתי למשפחה, אני יודע גם כן מה זה להתחבר למשפחה ואיך אני אוהב אתכם, וכמה אתם אהבתם את אחי זכרו לברכה ואת אבי זכרו לברכה, לצערי לא יכולים להיות פה יחד איתכם, אבל כל משפחתי מכירה אתכם. ושהייתי צריך עזרה משמיים עם הבן שלי, אז גם כן אני פונה אל הרב אפרים מיכאלי, והרב אפרים מיכאלי יודע את הדרכים, את קיצורי הדרך, לבקש עזרה ורחמים. אני רוצה לאחל לכם, וקודם כל לכם, על כל השושלת הנפלאה שאני רואה כאן. אשריכם שיש לכם משפחה כל כך נפלאה. ומי ייתן, ובטוח שייתן, ואתם תזכו להרבה מאוד שנים מאושרות, ופה ברחבה הזאת ירוצו הרבה נכדים והרבה נינים, והשמחה תהיה שמחה גדולה. ולכל המשפחה אני רוצה לומר לכם, אני גאה להיות איתכם, תמיד הייתי גאה להיות איתכם, ותמיד יהיה איתכם, ואפרים תמיד יהיה איתי, ודינה תהיה איתי, וכולם יהיו איתי. אז, מזל טוב. תודה שלום, לעוד שנים ארוכות של ידידות. בשם אחיינים הגדולים, דאטו, אני רוצה שאתה בשם כל השולחן הזה תברך. בבקשה. על שם ארצחינו. חבריה, שבוע טוב. התאספנו פה לדבר שמשהו מדהים. לכבודו יום הולדת של דוד יעקב ודודה ריבה. דודה ריבה, אני לא קורא לה דודה, אני קורא לה דדה ריבה, אמא ריבה. לא סתם, יש בזה משהו. היא הייתה כמו אמא השנייה שלי. דוד יעקב, אני רוצה לברך אתכם. אתה ראש לשושלת מיכאלי. אתה אח הבכור של כל המשפחה, השביעה הפותחת, מה שנקרא. אני רוצה לברך אתכם. היית סימן דרך שלנו לאורך כל הדרך. רוצה לברך אתכם בהרבה בריאות. שלא יהיו לכם דאגות, זה אומר שהדאגות שלכם, אתם כבר אנשים מסודרים, עם הרבה בריאות. הדאגות שלכם הם זה המשפחה והנכדים והנינים שלכם. זה אומר שהם יהיו מסודרים. אנחנו איתכם, אוהבים אתכם מאוד. גדלתי אצלכם. והילדים הקטנים יותר, אולי פחות או יותר, גדלו איתכם. אני רוצה שתהיו בריאים, נראה אתכם ככה עד 120 שנה. יחד עם זה, בשם כולם לבני דודים שלנו. כן, אני מצטרף. אני נורא התרגשתי שמושיקו מקודם אמר, כנכד הבכור שלי, אני רוצה לברך אתכם כסבא וסבתא. איך הוא אומר? בראש טוב. אני מאחל גם לנו, לעצמנו, שנזכה ליום הזה, שהנכדים שלנו יברכו אותנו בני 70, והרבה בריאות וכל טוב. אז שיהיה לכם לחיים, ותצליחו. ובסוף, רבותיי, בשם כל הבני דודים, ביצי יעקב עשתה דדרי ועסקה, אומר? ג'וס! לחיים, רק אם ארתש ביצי. עוד טוב, עוד הפעם, לא טוב. כה אומר? ג'וס! לחיים. מאיר, מאיר, בגלל שאבא שלך ואחותך לא נמצאים פה היום, תן ברכה. טוב, ערב טוב לכולם. הרבה אין מה להגיד, אני מאחל לכם כל טוב, הרבה אושר ואושר, ושתמשיכו להיות ככה כל החיים שמחים. אבי, לדבר אתה יודע, הוא שושבין שלך, נכון? סנדק שלך, אוקיי. מזקובה, בתור הסנדק שלי, אני את סבא לא הספקתי להכיר, אתה היית כמו סבא שלי, דידה ריבה היא הייתה כמו סבתא שלי. כל פעם שהייתי בא אצלכם הייתם מפנקים אותי, לא רק אותי, את כולם. אני בחיים לא אשכח את זה. דידה ריבה וביזקובה, אתם אנשים מקסימים. אני אוהב אתכם, ושאלוהים ישמור עליכם, וכל צעד שתעשו שיהיה לכל המשפחה ולכם. תהיו בריאים ומאושרים. אני אוהב אתכם. זה הבן של גלחיה, כן? מי שלא יודע. עכשיו אני נותן זכות דיבור לאחותי, דבורה. בואי לפה. עם משקפיים לא לשכוח, יהלומים. כן, בואי, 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 בואי.
לעמוד לידך או להשאיר לך את הבמה? אחי הגדול, כבוד בשבילי שאתה עומד על ידי. סליחה, אני רוצה להגיד להורים שלי, לא רק אם הזדקנו, גם אני הזדקנתי, כי אני צריכה משקפיים. גם לי יש שתיים, שלוש, יש לי בכל מקום. ערב טוב.